მოგესალმებით. ვაგრძელებთ საუბარს მათემატიკაზე. სკოლამდელი ასაკის ბავშვებთან. ამჯერად ვისაუბრებთ 4 წლის ასაკზე. კერძოდ, 4 წლის ასაკის ბავშვებთან მათემატიკურ თემებზე საუბრებს ვიწყებთ. ყველაზე მნიშვნელოვანი და განსაზღვრული მათემატიკური ცნების სიმრავლის გარშემო. ყოველივე ეს ხორციელდება თვალსაჩინო მაგალითებზე დაყრდნობით. მაგალითად, ჩვენ შეიძლება ვესაუბრებთ ბავშვთა სიმრავლებზე ჯგუფში ან ბაღში. დავადგინოთ, რომ ერთ შემთხვევაში ბავშვები ბევრია, მეორე შემთხვევაში ცოტა. ან მაგალითად დიდების ერთობაზე ხელზე, ფანქრების რაოდენობაზე ყუთში, ბირთვების რაოდენობაზე კალათაში და სხვა ასე შემდეგ. თავიდან ვმუშაობთ სიმრავლის რაოდენობრივი მახასიათებლების დასაზუსტებლად. ანუ ვარკვევთ, როგორ მიმართებაშია ორი სიმრავლე ერთმანეთის მიმართ. ისინი შეიძლება იყოს ბევრი, ანუ მეტი, ცოტა, ანუ ნაკლები, ან დანატოლი. შემდგომ გადავდივართ მათი თვისობრივი მახასიათებლების დადგენაზე. კერძოდ, ვისაუბრებით მათ ფერზე, ფორმაზე და გვარობაზე. მომდევნო ეტაპზე კვლავ უბრუნდებით რაოდენობრივ მახასიათებლებს. ამის შემდეგ ვაწარმოებთ სიმრავლის ელემენტების შერჩევასა და გაერთიანებას გარკვეული ნიშნით. და ბოლოს, ცალკეული ელემენტების გამოყოფით ხდება მათი გაერთიანება კვლავ ახალ სიმრავლეში. ამასახში პატარებს ვაწვდით ისეთ სავარჯიშოებსა და დავალებებს, რომელიც ერთის მხრივ მიმართულია ორი სიმრავლის, ანუ საგანთა ჯგუფების რაოდენობრივ შეფასებაზე. საუბარი არის მათ შედარებას მეტნაკლებობის ნიშნით, ხოლო მეორე მხრივ ამ საგნების საუბარი არის არა უმეტეს 5 ობიექტისა სივრცეში ორიენტაციის გარკვევაში. კერძოდ, საზრავთ ისეთ მიმართულებებს, როგორიცა მარჯვნივ, მარცხნივ, ზევით, ქვევით, წინ, უკვე. მუშაობის დასაწყისში აქცენტი გეცდება იმაზე, რომ საგანთა ყოველ რაოდენობას შეესაბამება გარკვეული სახელწოდება. სხვანაირად რომ ვთქვათ, ერთ საგანს თან ყურადღებას ვამახვილებთ, რომ არა აქვს მნიშვნელობა მის ზომას, ფერს თუ გვარს, შეესაბამება გარკვეული სიტყვა, ანუ სახელწოდება, რომელსაც ვარქმევთ ერთს. შემდეგ ასევე გავაცნობთ ორს და ასე შემდეგ. საგანთა ჯგუფების შედარებისას აღმოვაჩენთ, რომ მათ შორის შესაძლებელია ტოლობის ან უტოლობის შესაბამისობა. ესე იგი, საგანთა ორი ჯგუფი, ანუ ორი სიმრავლე ერთმანეთის მიმართ შეიძლება იყვნენ ტოლობის ან უტოლობის მდგომარეობაში. ესე იგი, საგანთა ორი ჯგუფი ერთმანეთის მიმართ შეიძლება იყოს ტოლი ან არატოლი.
აქაც დავძიეთ, რომ შეიძლება იყოს მეტი ან ნაკლები. ამ პროცედურის დადგენის ყველაზე მარტივი წესი მდგომარეობს შემდეგში. შესატარებელ საგანთა ჯგუფებს ვავწკრიებთ ერთმანეთის ქვეშ. შემდგომ მათი ელემენტების ერთიერთთან შეერთებით კვლავ აღმოვაჩენთ გარკვეულ თანადობას. ანუ ტოლობის შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ საგანთა ერთი მწკრივი და მათში გაერთიანებული ობიექტები არიან ზუსტად იმდენივე რაოდენობის, რამდენიც მეორე მწკრივში. ხოლო უტოლობის შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ ერთ მწკრივში არის იმდენი საგანი, რაც მეორე ჯგუფში, ოღონდ ერთით მეტი ან ნაკლები. უნდა გვახსოვდეს, რომ ამ საკითხზე მუშაობისას სასურველია მრავალფეროვანი თვალსაჩინოებაზე მრავალჯერადი მანიპულაციებით, აღსაზრდელმა ხმამაღლა საუბრითა და ხელის შეხებით აღნიშნოთ, სად რა რაოდენობის საგანია. უნარის გამტკიცების ყველაზე კარგი საშუალება თვლა გავაგრძელოთ სხვადასხვა ანალიზატორების დახმარებით. კერძოდ, შეიძლება დავათვლევინოთ საგნების შეხებით. მაგალითად, დათვალე რამდენი კენჭია ტოპრიკაში ან დათვალე ღილები შენ სპერანგზე. შეიძლება იგივე პროცედურა განახორციელოთ სმენით. კერძოდ, დათვალე რამდენჯერ შემოკრავ ტაშს. შეიძლება კომბინირებულადაც განახორციელოთ ეს პროცედურა. მაგალითად, რამდენჯერაც ჩაუბერავ სასტენს, იმდენჯერ ჩაიბუქნე და სხვა მსგავსი. ამ სახში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა საგანთა შედარებას სიგრძის, სისქის და მოცულობის მიხედვით. თავიდან შედარებას ვაწაროთ საგანთა ერთმანეთზე დადებით და თვალის ზომით. ამ დროს ჩვენ ვიყენებთ კონტრასტულ საგნებს, რომელთაც ვადარებთ ერთი პარამეტრით. მაგალითად, სხვადასხვა სიგრძის ზონარებს, სხვადასხვა სიმაღლის ცილინდრებს, სხვადასხვა სისქის კუბებს, ასევე შეიძლება სხვადასხვა მოცულობის მუშტები შევატაროთ ასეთი წესით, ასეთი ფორმით. აქ მთავარია აღსაზრდელმა სწორად იხმაროს შესაბამისი ტერმინი და მართებულად შეასრულოს შედარების პროცედურა. ყურადღებას ვაქცევთ აგრეთვე საგნების განლაგებას. კერძოდ, სასურველია შესადარებელი ობიექტები განვალაგოთ ჯერ ერთ ხაზზე, შემდეგ იგივე საგნები განვალაგოთ წრიულად ან სვეჩი ან არეულად. მეტად ეფექტური აგრეთვე საგნების შედარება ტაქტილურადაც. მაგალითად, ტოპრიკიდან ამოღებული საგნების გამწკრივება სისქის მიხედვით შეიძლება შევთავაზოთ პატარებს ან სხვა მსგავსი. განსაკუთრებული ყურადღების ღირსია გეომეტრიული ფორმების გაცნობის პროცედურა. ამას აქში ვაცნობთ ისეთ სივრცის ფიგურებს, როგორიცაა კუბი, ბირთვი, ცილინდრი, კონუსი და პირამიდა. კუბი და ბირთვი მათთვის უკვე ნაცნობია,
მართალია, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ჩვეულებრივად როგორც სხვა ფიგურებს, ამ ფიგურებსაც ისე ვაცნობთ თავიდან, ვამახვილებთ მათ ყურადღებას, რომ ზოგიერთი მათგანი გორავს, არის მომრგვალებული, ხოლო ზოგი კი არის კუთხოვანი და უჯის გაკორება. ყოველივე თქმული აუცილებლად ფიქსირდება პრაქტიკული ჩვენებით. ანუ ბირთვი, კონუსი და ცილინდრი გორავს და გარდა იმისა, რომ ბავშვები ხელით მოსინჯავენ ამ ფიგურების მრგვალობას, ახორციელებენ პრაქტიკულად ამ ფიგურების გაგორებას. ხოლო კუბის და პირამიდის დამახასიათებელია მათი კუთხოვნობა, ანუ გარკვეული წვეტები, რომლებიც ხელს უშლიან მათ გაგორებას. შემდეგ აღმოვაჩენთ, რომ აი ამ კვლევის შედეგად, რომელსაც ბავშვი ახორციელებს, ისინი აღმოაჩენენ, რომ ყველაზე კარგად გორავს ბირთვი. ცილინდრი უკეთესად გორავს, ვიდრე კონუსი და ასე შემდეგ. ამ ასაკში ვაგრძელებთ ინტენსიურ მუშაობას სივრცესა და დროში ორიენტაციის ჩამოყალიბებისათვის და გამტკიცებისათვის. ამ მიზნით ბავშვის სხეულის სტატუსიდან გამომდინარე, სხვადასხვა სახალისო სავარჯიშოებით ვაცნობთ ისეთ წარმოდგენებს, როგორიცაა წინ, უკან, ზევით, ქვევით, მარჯვნივ, მარცხნივ, შუაში. გარდა სტატიკური პოზიციებისა, ანუ შენ ზევით კიდია ბუშტი, ქვევით კიდევს ბურთი, შენგან მარჯვნივ დგას სანდრო, შენ წინ კარებია და სხვა ასეთი, ამათ გარდა მეტად ეფექტურია იგივე სავარჯიშოების მიცემა დინამიკაში. მაგალითად, ადი ზევით კიბეზე, ჩამოსრიალდი ქვევით, მოუხვე მარჯვნივ, იმოძრავე წინ და ასე შემდეგ. უფრო ეფექტურად შეიძლება განახორციელოთ ეს ვარჯიშები, თუ ამ მიმართულებებს გამოყარებთ სხვადასხვა ორიენტირებითაც. მაგალითად, მოუხვიე მარჯვნივ ფარჯრისაკენ, იმოძრავე წინ გიორგისაკენ და ბევრი ესეთი. ამასთან ერთად ჩვენ დავაზობთ ტყელზე და პირზე სხვადასხვა ფიგურების მანიპულაციებს. კერძოდ, ფურცელზე შევთავაზებთ გამოვაწყონ სხვადასხვა მდგომარეობაში მათთვის კარგად ნაცნობი ფიგურები. მაგალითად, გამოაწყვი კენჭი ფურცელზე შუაში, ფურცლის გარეთ დადე კიდევ ერთი კენჭი. რა შეიძლება ვთქვათ კენჭების რაოდენობაზე ფურცელზე და ფურცლის გარეთ? როგორ მოახერხოთ, რომ ფურცელზე კენჭების რაოდენობა გახდეს მეტი და ბევრი მსგავსი სავარჯიშოს ჩატარება? რაც შეეხება ორიენტაციას დროში, აქ აქცენტი კეთდება დღეღამის ისეთ მონაკვეთებზე, როგორიცაა დილა, შუადღე, საღამო და ღამე. ამასთან, კონკრეტული მაგალითების დახმარებით ვიწყებთ მუშაობას შემდეგ ცნებებზეც: გუშინ, დღეს, ხვა. გუშინ მთელი დღე მზიანათებდა, მაგალითად დღეს საუზმებზე
საუზმეზე გვექნება ბრინჯის ფაფა. ხოლო ხვალ ბაღში მოვა თოჯინების თეატრი და სხვა მსგავსი. ამ ეტაპზე ჩვენ ვაცნობთ აგრეთვე ისეთ ცნებებს, როგორიცაა ნელა და სწრაფად, მათ აი ამ ტერმინების მნიშვნელობას. კერძოდ, საუბრისას ჩვენ აღნიშნავთ და შეზრების დაგვარა შეიძლება ვაჩვენოთ, რომ კუ ნელა მოძრაობს ან ირემის სწრაფად დარბის და სხვადასხვა მსგავსი მაგალითების საშუალებით აღმოვაჩინოთ, რომ ზოგი ობიექტის მოძრაობა სხვასთან მიმართებაში შეიძლება იყოს უფრო სწრაფი ან